დააღწიოს თავი გასავარდ ზონას, სატურნო წყვილში თუ რა ვითარება და შეხვედრის პარალელურად თუ როგორ განვითარდება მოვლენები ქულათა სხვაობის კუთხით, ამას რა თქმა უნდა მოგახსენებთ. მე კი გაგაცნობთ ნელ-ნელა უკვე გუნდების შემადგენლობებს, დავით ჩიგოგიძე და მიხეილ კუპატაძე, და მეოთხე სათადარიგო არბიტრი გაახლავთ გოგა კიკაჩეიშვილი. დაიწყო ამასობაში შეხვედრა ფრანგმა თავდამსხმელმა ბოლონისიონის 3-ე ნომერმა გიგნაბიუმ შეიყვანა ბურთი თამაში, შედეგად ბოლონისელებმა დაიწყეს შეხვედრა და ნახოთ, ძალიან რთულია იმის წესდება თითქმის ყველა მონაკვეთში მოედნისა, ადვილად ცვლიან ფლანგებს შეტევის დროს, ისეთი კარგი პასებით საკმაო შესანიშნავი დარტყმა და მესამე მცდელობიდან მოახერხა უკვე ცოტე მოსიაშულმა ულამაზესი გოლის გატანა 0-1. მესამე მცდელობა ორჯერ ახლოს იყო მოსიაშვილი გოლის გატანასთან. ჩვენ ვახსენეთ, რომ ძალიან კარგი წუთები ჩაატარა მან დღევანდელ შეხვედრაში და საბოლოოდ მან მოახერხა თავისი გუნდის წინ გაყვანა. 0-1 პირველი გოლი გავიდა დღევანდელ შეხვედრაში. ნახავთ ჩვენ ამ ეპიზოდს განმეორებით, ულამაზესი დარტყმა და საბოლოოდ 0-1, ცოტნე მოსიაშვილი გატანილი გოლის ავტორი. კიდევ ერთხელ გოლი განმეორებით, შეხვედრის 29 წუთზე გადის დღევანდელ შეხვედრაში პირველი გოლი. აი, დაინახა სივრცე მოსიაშვილმა და გამოიყენა ეს დასარტყმელად და ზუსტად შეასრულა მერე დარტყმა და ბურთი აღმოჩნდა ბოლნისელთა კარში. 0-1 ახლა სამგურალსა და დილას შორის სხვაობა არის 2 ქულა. თვალიწინებთ რა თქმა უნდა იმას, რომ სამგურალი გაგრასა და სამგურალს შორის ახლა ფრეა ტაბლოზე, ასე რომ ამაზე საუბარი ჯერ ნაადრევია, თუ საბოლოოდ რა ქულები ექნება გუნდებს და რა სხვაობა იქნება ამ ქულებს შორის. თუმცაღა რომ უნდა ხორხელს აქვს შანსი, კარგი პასია გნაბი შემოტრიალდა და პენალტი, და პენალტი ხორხელის წინააღმდეგ დაირღვა თამაშის წესი. ლუკა ხორხელმა მოახერხა პენალტის მოპოვება და ძალიან კარგ შანს იღებს სიონი. ნახოთ ეს ეპიზოდი საბოლოოდ რით დასრულდება. პენალტიდან მოახერხებენ თუ არა ანგარიშის გათანაბრებას ტაიმის ბოლო წუთებზე ბოლნისელები. კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი განმეორებით. ბოლნისმა მოუმატა ბოლო წუთებში შეტევაში და საბოლოოდ აი ამ პენალტით და ივან ფოცხვერიას გამორბენი დარტყმა და ანგარიშ თანაბარია 1-1. ყველაფერი ისევ თავიდან იწყება. მთელი შემადგენლობით დილას მოთამაშეები არიან მეტოქის ნახევარზე. მარცხნივ გადაცემას პანდერაშვილი. მოსიაშვილი, არის შანსი დარტყმისა. კარგი პასია და მოახერხეს დილას მოთამაშეებმა გოლის გატანა. ონორე გომისი გატანილი გოლის ავტორი. სტუმარი გუნდი გადის წინ. 67 წუთზე ხდება ეს ყოველივე. ძალიან მშვიდი იყო ბოლო წუთებში თამაში. მშვიდად აკონტროლებდა დილა მეტოქის ნახევარზე ბურთს და საბოლოოდ მოახერხეს გოლის გატანა. თავით შეძლო ზუსტი დარტყმის განხორციელება ონორე გომისმა. 1-2 და ბოლნისი რა თქმა უნდა ახლა გადავა ამ დარჩენი დროის განმავლობაში შეტევაში და ძალიან საინტერესო წუთები გველოდება. კიდევ ერთხელ განმეორებით ეს ეპიზოდი. სპანდერაშვილმა მიიღო ბურთი საჯარიმოს მისადგომებთან, გადააწოდა ცოტნე მოსიაშვილს, რომელმაც შესანიშნავი გადაცემით მოამარაგა ონორე გომისი და საგოლე გადაცემაც მიუმატა დღევანდელ შეხვედრაში მის აქტივს. სწორედ მან გაიტანა პირველი გოლი დღევანდელ შეხვედრაში და ახლა უკვე საგოლე გადაცემაც გაუკეთა თანაგუნდელს. ამასობაში თორნიკე კაპანაძე შემოვა მოედანზე. გავიდა მოედნიდან ფრანცისკო მადინგა. სამთი დილას მოთამაშეებმა და დაასრულა ირაკლი კვირიკაშვილმა დღევანდელი შეხვედრა. 1-2 ასეთია დღევანდელი შეხვედრის საბოლოო ანგარიში. ძალიან საინტერესო სანახაობრივი და მეტნაკლებად მძიმე ბრძოლა საბოლოოდ სრულდება სტუმარი გუნდის გამარჯვებით.